ძალიან მობრძანებისთვის. გთხოვთ ცოტა ჩვენსკენ გადმოიწიოთ, ხალხო ნათელა. Da darcmunebule var imaşi rozda akmaunda kaldo salomes kholo tana partie kaldo natela didi mravali tslis ganvoloboshi emsakhureboda maqurebels emsakhureboda sakutar sazogadoebas scenaze bolu tslebshi is aktivurad iqo chartuli politikashi da rats mtavaria is pirvel rikshi chartuli iqo chveni mokhalakheebis politikuri uplebebis datsvistvis dges kaldo natela soret is kandidatura romelits ღირსეულად წარმოადგენს საბურთალოელების ინტერესებს. პოლიტიკური ნიშნით გამოგდებული ადამიანის სამსახურიდან არ უნდა არსებობდეს. პოლიტიკური ნიშნით დაჭერილი პატიმარი არ უნდა არსებობდეს. ჩემი პრიორიტეტები და ჩემი ყველაზე დიდი გულისტკივილი საქართველოში არის ახალგაზრდების დაუსაქმებლობა. ახალგაზრდები, რომლებიც თითქმის გადაშენებულია აი ამ ნარკომანის ხალბატონი ნათელას კანდიდატურის შერჩევა მოხდა თავისი დამახასიათებლებიდან. დღეს მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ ვინმე წარმოადგენს იმ ღირსებებს, რაც ჩვენ გვჭირდება, რაც ამ ქალაქს ჭირდება და რაც ამ ქვეყანას ჭირდება, ეს არის სწორედ ასეთი ადამიანები.